რას მოგვიყვები ბილიკო? თეთრად გაკრულო მთაზე და ვის უთელია ბალახი ფეხი დაუდგამს მხარზე და ბევრ მონადირე სულია შენზე ჯიხვების კვალზე და რას მოგვიყვები ამჯერად სიკეთესა და ავზე და საით მიდიხარ ბილიკო? ვის მიგვაყენებ კარზე და ერთადერთი ეს გრუნტის გზა აერთებს პირიქით ახევსურეთს დანარჩენ საქართველოსთან. წლის უმეტესი პერიოდი ეს გზა დაკეტილია ხოლმე მიმოსვლისათვის. ხშირად ზაფხულშიც კი წვიმების დროს გზა გაუვალი ხდება და ამ დროს პირიქით ახევსურეთში გადასვლა მხოლოდ ფეხითან ვერტფრენით თუ შეიძლება. ჩემ ზურგს უკან კავკასიონის მთავარი ქედის ჩრდილოეთით იწყება პირიქით ახევსურეთი. ეს არის პირიქით ახევსურეთის კარი დათვიჟვრის უღელტეხილი 2600 მეტრის ზღვის დონიდან. აქ მოხვედრილი მგზავრი ფანტასტიკური სანახაობის მოწმე ხდება. სამხრეთით ჭაუხების მასივია გადაშლილი. ჩრდილოეთით კი დათვიჯვრის მთიდან არღუნის ხეობა იწყება. ქედის სამხარეს უკვე ყველა მდინარე ჩრდილოეთით მიემართება. ჩვენ ბედმა გაგვიღიმა, როცა სამი კვირის ლოდინის შემდეგ მშვიდობიანად გადავლახეთ უღელტეხილი და პირიქითაში დავეშვით ლეგენდებთან შესახვედრად. თავისი გეომორფოლოგიური აგებულებით პირიქითა ხევსურეთის უმეტესი სივრცე უჭირავს პალეოზოის ქანებს, რომლებიც ქმნიან ამ ხარის უმაღლეს და მიუდგომელ ქედებს. პალეოზოის ეს შავი ფიქლები დაბზარულ და ხეთქილია და ადვილად იშლება. პირიქითა ხევსურეთის სიმაღლე ზღვის დონიდან 2800-4500 მეტრს აღწევს და ალპური ჰავის ზოლს განეკუთვნება. აქ მთელი წლის განმავლობაში ცივი ამინდებია. პირველი არღუნის ხეობაში ლებაისკარის ციხე ხვდება. სწორედ იგი კეტავდა დათვიჯვრის უღელტეხილიდან პირიქითაში გადმოსასვლელს. მისი საბრძოლო კოშკი ყველაზე კარგად არის შემონახული. კოშკი განსაკუთრებული სიმეტრიულობით გამოირჩევა, რაც მისი ამშენებლის სუსტატობაზე მეტყველებს. ასეთი ტიპის საბრძოლო კოშკები დამახასიათებელია კავკასიონის მთელი პირიქითა მხარისათვის. ლებაისკარიდან ცოტას რომ გავივლით, გზისპირიდან კისტანის საბრძოლო ციხეები გამოჩნდება. ქედზე მდგარი ორი სიმაგრე აკონტროლებს გარემოს. აქ მოხვედრა მხოლოდ ბილიკით შეიძლება, რომელიც ხეობის მარცხენა ფერდობს მიუყვება. საცალფეხო ბილიკი მკვეთრად იწევს საკმაოდ დიდ სიმაღლეზე და ქვედა ციხის ძირთან გავყავართ. ხევსურეთის უძველესი და უდიდესი გვარის ჭინჭარაულების ციხესოფელი ამჟამად მიტოვებულია. მხოლოდ მისი საბრძოლო ციხეების ნანგრევებით განანამაყად და გარდასული დროის უტყმოწმეებად. საბრძოლო ციხეებს ხევსურულად ქავის ციხე ეწოდება. მის კარებზე აჭედებდნენ მტრების მოჭრილ მარჯვენა ხელის მტევნებს ხევსურები. ქვედა ქავის ციხის მოპირდაპირე მხარეს ჭეჭყეთის ციხე კეტავდა არღუნის ხეობას. ასე რომ პირიქითაში შემოსასვლელი საფუძვლიანად იყო დაცული. ზედა ციხესთან პირველი ხევსური შეგხვდა. მუცოელი ნიკო დაიაური ზაფხულობით აქ აძოვებს საქონელს. ისტანი ესე ერთუდე შეობა. დამოუკიდებელი იყო. პურის თავისი ქონდა ეკონომიკა. აი მათი მოწმეები ესენი არიან ძეგლები. ოც არი თარეს აიქიდან მოტანილი ეს ქვა. ხოხშმე ძახო ხოხის ქვა. აი ქვა ეს ციხეების კარი და მოდის. ქალაქში წავიდა და მოვიდა და მემრე. ო შეხვდებოდე. ო ალკინსაც მშვიდობით მახვალ, მაგიყვან ჩვენებს ალოცა, მაგავყნეს მშვიდობით. აო, მარა სალამ, კალამი, აბა როგორ იმგზავრე? ახარ, ვერ ვარო კაცო კარგე, ნაკალაკარი ვორავ. ნაკალაკარი ვორავ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეგი წერავს? ხო. ხმას? ეს ნუ Thank you.
ზედა ციხე თითქმის მთლიანად დანგრეულია, მაგრამ მაინც დიდ შთაბეჭდილებას ტოვებს მნახველზე. აქედან ქვემოთ კისტანის წყლის პირზეა ძირითადი ციხესოფლის ნანგრევები. ადრე აქ 40-მდე კომუნი ცხოვრობდა, ახლა კი მხოლოდ ჩაქცეული კედლებიღაა დარჩენილი. ველგან საუკუნეების სუნთქვა იგრძნობა. ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით კისტანს, რომლის კედლების უამრავ საიდუმლო სინახავს. კისტანიდან გზა არღუნის ხეობაში პირიქითა ხევსურეთის გულისკენ მიემართება. აქ მართლაც ფანტასტიკური სილამაზე ხვდება მოგზაურს. პირიქითა ხევსურეთის ცენტრი ციხესოფელი შატილია. აქ ადრე 70-მდე კომბლი ცხოვრობდა. საერთოდ შატილი ყველაზე უფრო ცნობილია პირიქითა ხევსურეთის ძეგლებიდან. ქვითკირის კოშკები ერთმანეთზე მიჯრით არიან მიწყობილი და შორიდან ადამიანს ერთი დიდი და მთლიანი ციხე ეგონება. ქაოტურად აშენებული კოშკები მთლიანობაში განუმეორებელ არქიტექტურულ ანსამბლს ქმნიან. შატილი 90-მდე საბრძოლო და საცხოვრებელი კოშკისაგან შედგება. უკვე მესამე წელია მსოფლიო ბანკის დახმარებით შატილის რესტავრაცია მიმდინარეობს არქიტექტორ ვაჟა ჭინჭარაულის ხელმძღვანელობით. უნდა აღინიშნოს, რომ შატილი შესულია მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა სიაში და ამიტომაც გამორჩეულ ყურადღებას იმსახურებს. შატილი ჭინჭარაულების საგვარეულო ციხესოფელია. საერთოდ პირიქითა ხევსურეთი იმითაცაა გამორჩეული საქართველოს სხვა მხარეებისაგან, რომ აქ ყველა ციხესოფელს რომელიმე ცალკე გვარი განაგებდა. აქ ყველა მამაკაცი მეომრად იზრდებოდა. მათი ცხოვრების წესი განაპირობებდა შატილის არქიტექტურულ სტრუქტურასაც. მიუხედავად იმისა, რომ ყველა კოშკს, როგორც საცხოვრებელი, ისე საბრძოლო დანიშნულება ჰქონდა, სოფლის შემადგენლობაში ჩართული იყო განსაკუთრებით გამაგრებული ნაწილი ქავის ციხე. ეს არის კიდევ ერთი უფრო გამაგრებული ცალკე სივრცე თვითონ შატილის შიგნით. ბრძოლის დროს იყო მოსალოდნელი, რომ რაღაცა ნაწილი შეიძლება მტერს დაეპყრო და უკვე მეორე უფრო გამაგრებულ სივრცეში გადადიოდა მოსახლეობა. ეს დიდი კარები არის, აქედან ცხენითაც შეიძლება და შესვლა, მაგრამ განსაკუთრებულად იყო გამაგრებული შიგნითა მხრიდან. ქავის ცენტრში არის წმინდა საბრძოლო ტიპის კოშკი. აქ არ ცხოვრობდა არავინ და იყო საბრძოლო, რომელიც 1813 წელს დაინგრა. ეს იყო ალექსანდრე ბატონიშვილის აჯანყება ერთვა ამ ბრძოლას, რომელიც 1813 წელს მოხდა და შეტაკება მოხდა მაშინ აქაურ ადგილობრივ მოსახლეობას თან ერთად. გაერთიანებული იყო კიდევ ნაწილი ჩეჩნების და ნაწილი ალექსანდრე ბატონიშვილის მომხრე ჯარისკაცებისა და პირდაპირ მოწინააღმდეგე მხარე იყო მაშინ რუსეთის სადამსჯელო ექსპედიცია, რომლებიც ზარბაზნებით და ძალიან კაი შეიარაღებით იყვნენ გადმოსული და ამ ბრძოლაში დაინგრა სწორედ აი ეს საბრძოლო კოშკი, რომელსაც თითქმის ნახევარი ახლა წაცილი აქვს. შატილის შიდა სივრცე ისეა მოწყობილი, რომ მომხდურ მტერს რაც შეიძლება გაძნელებოდა თითოეული კოშკის აღება. ვიწრო გასასვლელები ერთმეომარს შეეძლო ჩაეკეტა, მით უმეტეს რომ ყოველი მათგანი განსაკუთრებულ საბრძოლო ხელოვნებას ფლობდა. ამ მხრივ შატილი
უძველეს სპარტანულ ქალაქ სახელმწიფოებთან მსგავსებას ამჟღავნებს, სადაც დომინირებდა მამრული საწყისი. ხევსურეთში შვილად ვაჟი ითვლებოდა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მეომრად უნდა აღზრდილიყო. შატილი ყველაზე უფრო გამაგრებულია პირიქითა ხევსურეთის ციხესოფლებს შორის. სამხრეთიდან შემოსასვლელს ქაჩუს ციხე იცავდა, ჩრდილოეთით ჩეჩნეთის საზღვარს ანატორის ციხე, ხოლო შატილის წყლის მხრიდან დასავლეთის შემოსასვლელს აკონტროლებდა სიმაგრე, სადაც მუდმივად იდგა საბრძოლო რაზმი. ამ ადგილს ხევსურულად ვეშაგები ჰქვია, რაც იგივე გუშაგებს ნიშნავს. შატილიდან სამანქანო გზა გრძელდება და ჩრდილოეთისაკენ მიემართება. ამ გზით შეიძლება საქართველოდან ჩეჩნეთში გადასვლა. სწორედ აქ არღუნის ხეობის მარცხენა მხარეს იდგა და ჩეჩნეთის საზღვარს კეტავდა ანატორის ციხე, რომელმაც დროჟამს ვერ გაუძლო. ამჟამად მისგან მხოლოდ აკლდამები არის დარჩენილი. ანატორის აკლდამებთან არდოტის წყალი არღუნს უერთდება. აქედან 2 კილომეტრში ჩეჩნეთის საზღვარია. პირდაპირ 500 მეტრში რუსეთის სადესანტო ნაწილს უკავია პოზიციები. ანატორის ციხის ნანგრევზე კი ახლა ჩვენი სასაზღვრო ჯარის საგუშაგოა. ანატორთან გზა მკვეთრად უხვევს და სამხრეთისაკენ შეუყვება ანდაკის ხეობას. მუცოს ჭალაში ხეობა ფართოვდება და ულამაზესი პეიზაჟები იშლება ჩვენს თვალზე. კილომეტრის გავლის შემდეგ ხეობა ისევ ვიწროვდება და მის ბოლოში პიზას კოშკივით გადახრილი საბრძოლო ციხის სილუეტი გამოჩნდება თვალსაჩინო. პირიქითა ხევსურეთში მუცოს კომპლექსი მეორეა სიდიდით შატილის შემდეგ. შატილისაგან განსხვავებით იგი მიუვალ კლდეზე აშენებულია. მუცოს კოშკები მთლიანად დაცლილია მოსახლეობისაგან. მხოლოდ მის ძირში ცხოვრობს ერთი ოჯახი. მუცოზე ასასვლელი საცალფეხო ბილიკი ძალზე რთული და ზოგან სახიფათოა. ჩვენთვის ახლა ძნელი წარმოსადგენია, თუ რა მაიძულა ხევსურთა წინაპრები, რომ ამ სიმაღლეზე აეშენებინათ საცხოვრებელი კოშკები. ადრე მუცოში 60-მდე კომლი ცხოვრობდა. იგი დაიაურების საგვარეულო ციხესოფელი იყო. თავად დაიაურები გოგოჭურების გვარის შინშები არიან. შინშები მთავარი გვარის განაყარია. მათი გვარები ძმათაშვილების სახელებიდან წარმოდგება და თავიანთ გვართან ერთად ძირითად გვარსაც ატარებენ. ანდაკის ხეობის მოპირდაპირე ფერდობზე რამოდენიმე ოჯახს დაუდია ბინა. სწორედ მათი წინაპრები ცხოვრობდნენ ადრე მუცოში. ახლა აქ მაღლა მუდმივი ქარის საუფლოში მათი ნაკვალევიც კი ნელ-ნელა იშლება. საცხოვრებელ კოშკებს სახურავი მთლიანად აქვს მორღვეული. ზემოდან კარგად ჩანს კოშკის შიდა სივრცე, რომლის ბოლო სართული კირით ყოფილა შეთეთრებული. შრალი წყობით აშენებული კოშკების კედლები არც ისე განიერია. სამაგიეროდ წყობაში ქვები ისეა შერჩეული, რომ ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია გაოცება გამოთქვათ ამშენებელთა ოსტატობაზე. მუცოს არქიტექტურა ზოგად კავკასიურია. აქ ვერსად შეხვდებით ბარისათვის დამახასიათებელ დეტალებს. ყველა კოშკი ოთხკუთხედია და მხოლოდ ზომებით თუ განსხვავდება ერთმანეთისაგან. განსაკუთრებით საინტერესოა მუცოს სალოცავის გადახურვა, რომელიც ძალიან წააგავს ინკების ნაგებობებს. მუცოს უკიდურეს ზედა ნაწილში აღმართულია საბრძოლო კოშკი, რომლის ნანგრევი ახლაც ამაყად გადაჰყურებს ანდაკის ხეობას. მუცოს მთლიანი კომპლექსი მზის მხარესაა მიქცეული, რაც ასევე დამახასიათებელია პირიქითი ხევსურეთის ციხესოფლებისათვის. ეს გამოწვეული იყო ჯერ ერთი იმით, რომ აქაური მკაცრი კლიმატის პირობებში რაც შეიძლება მეტი სითბო მიეღოთ, და მეორე ხევსურთა რელიგიური რწმენით
რომელზეც მოგვიანებით ვისაუბრებთ. 30-იან წლებამდე მუცოში ჯერ კიდევ დუღდა სიცოცხლე. მაგრამ ხევსურთა ბარში ძალით ჩამოსახლების შემდეგ აქ მათი შთამომავლები მხოლოდ რელიგიური დღესასწაულის დროს თუ ამოვლენ ხოლმე. აქედან გზა ანდაკის ხეობაში გრძელდება და რამდენიმე საათის შემდეგ პირიქითა ხევსურეთის კიდევ ერთ ციხესოფლის ნანგრევს მივადგენთ. უცოდან დაახლოებით 10 კილომეტრში მდებარეობს ციხესოფელი არდოტი. აქ შემორჩენილია პირიქითა ხევსურეთში ერთადერთი მართლმადიდებლური ეკლესიის ნანგრევი, რომელიც, როგორც ვარაუდობენ, თამარ მეფის დროსაა აგებული. მე-12 საუკუნეში რელიგიურ ნიადაგზე ხევსურები აჯანყებულან და თამარ მეფეს მათ დასამორჩილებლად თავისი სარდალი ივანე მხარგრძელი გაუგზავნია ლაშქრით. სისხლის მღვრელი ბრძოლების შემდეგ ხევსურები დამარცხებულან და ცენტრალურ ხელისუფლებას მოუხერხებია მათი შემოიღება. როგორც ჩანს, ეკლესია რუსეთის იმპერიის პერიოდში აღუდგენიათ და შეუთეთრებიათ. თუმცა ამჟამად მივიწყებულია და დანგრევის პირას არის მისული. არდოტის 50-იან წლებში დაიცალა, როდესაც ხევსურები კომუნისტურმა ხელისუფლებამ ძალით ჩაასახლა ბარში. ვინც წინააღმდეგობას უწევდა, მათ სახლებს უფეთქებდნენ. ყოველივე ამან თავისი შედეგი გამოიღო და არდოტიც დავიწყებისათვის გაიწირა. უპატრონოდ დარჩენილი კოშკები თითქმის მთლიანად ჩამონგრეულა, მაგრამ მაინც ზვიადად გადაჰყურებენ ანდაკის ხეობას. ამჟამად აქ მხოლოდ ერთადერთი ოჯახი ცხოვრობს წინაპართა ნაფუძარზე. არდოტი ზვიადაურების საგვარეულო ციხესოფელია. სწორედ ისინი აკონტროლებდნენ თუშეთიდან პირიქითაში შემოსასვლელს. თავად ზვიადაურები, როგორც ვარაუდობენ, ჭინჭარაულების შინშები არიან და ძირითადი გვარისაგან მრავალი თაობის წინ არიან განაყარი. არდოტიდან ჩვენი ექსპედიცია გამყოლებთან ერთად პირიქითა ხევსურეთის ბოლო ციხესოფელ ხახაბოსკენ აგრძელებს გზას. უკან რჩება გვიანი შემოდგომის მზის სხივებში გახვეული არდოტის ნანგრევები. აქედან 1 კილომეტრში ხეობა ორად იყოფა. ანდაკის წყალს ჩანჩახის წყალი უერთდება და ჩვენს მარჯვნივ შეუყვებით საცალფეხო ბილიკს. მდინარეზე გადასვლა ხშირად გვიწევს არასაიმედო ხის ხიდებით. უზარმაზარი ლოდები ყრია მდინარის კალაპოტში. გზა ძალიან გაიწელა. რამდენიმე საათის სიარულის შემდეგ გამოჩნდა ახალი ხახაბო. ახალ ხახაბოში სულ რამდენიმე ოჯახი ცხოვრობს. ისინი აქ ძველი ხახაბოდან არიან ჩამოსახლებული, თუმცა ყველაფერი შედარებითია.
აქ მოხვედრილი მოგზაური ალბათ ძველსა და ახალ შორის განსხვავებას მხოლოდ რამდენიმე დეტალზე თუ შეატყობს, თორემ აქაურების ცხოვრების წესი და ყოფითი პირობები დიდად არ განსხვავდება მათი ძველი წინაპრებისაგან. ხახაბოში მხოლოდ მოხუცები არიან დარჩენილი. ყველა ახალგაზრდა სასაზღვრო ჯარში მსახურობს და ამით შეიძლება ითქვას, რომ თავიანთი მეომარი წინაპრების ტრადიციას აგრძელებენ. აქედან კიდევ 2 კილომეტრი მთის ფერდობზე და როგორც იქნა გამოჩნდა ძველი ხახაბოს ნანგრევები. ძველი ხახაბოთი იკვრება პირიქითა ხევსურეთის ციხესოფლების ჯაჭვი. აქ 2200 მეტრზე ჯერ კიდევ ბინადრობს ორი ოჯახი, რომლებსაც საკმაოდ მკაცრ პირობებში უხდებათ არსებობა. ფაულის მოსვლის შემდეგ ისინი 4 თვის განმავლობაში მოწყვეტილი არიან გარე სამყაროს და ამ უძველეს ნანგრევებში აგრძელებენ ცხოვრებას. კაცი თუ მოიძიებს, მრავალ ძველ ნივთ შეიძლება გადაიყაროს. ო, აი აქ რაღაც საინტერესო იქნება. აი წრიაპი. სახნისი. ეს მეორე ნაირი. ორნაირი სახნი. ეს როგორ ჩანს უზანგი. ესეც კარაბინისან თოფის ლულა. ესეც ციხეზეა სასვლელი. ჩანგალი. ესეც სპილენძის თუნგები. ძველი ხახაბო თავისი მდებარეობის გამო ბევრისთვის უცნობია. პირიქითა ხევსურეთის ციხესოფლებისაგან მას ერთი თვალში საცემი თავისებურება განასხვავებს. იგი სამ ნაწილადაა გაყოფილი: ქვედა, შუა და ზედა ციხეებად. ამას ალბათ ის განაპირობებდა, რომ ხახაბო გოგოჭურების შინშების სამეგვარით იყო დასახლებული. ხახიაურები, მამიაურები და მინდიკაურები შეადგენდნენ ხახაბოს თემს. ადრე ხახაბოში 50-მდე კომლი ცხოვრობდა, რომელთაც 200-მდე მეომრის გამოყვანა შეეძლოთ. უსაზღვრო სევდაა ხახაბოელთა თვალებში. მხოლოდ 2 კაციღაა დარჩენილი წინაპართა აბალახებულ საფლავებზე. კას დავხედავთ, საინტერესო სქემას მივიღებთ. პირიქითა ხევსურეთის ორი ძირითადი გვარი მონაცვლეობით არიან დასახლებული წრეზე განლაგებულ ციხესოფლებში. ყველაზე დიდი გვარის ჭინჭარაულების ციხესოფლები კისტანი და შატელი აკონტროლებდა დათვის ჯურის შემოსასვლელს და ჩეჩნეთის საზღვარს. მათ შორის მოქცეული იყო გოგოჭურების ციხესოფელი გურო, რომელთა შინშების ციხესოფლებია მუცო და ხახაბო. მათ შუა თუშეთიდან შემოსასვლელს კეტავდა ჭინჭარაულების შინშების ზვიადაურების ციხესოფელი არდოტი.
ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს ყველაფერი გარკვეულ კანონზომიერებას ემორჩილებოდა, რომელზე პასუხიც ათასობით წლების მიღმა უნდა ვეძიოთ.